თბილისის მასშტაბით NDI-ის კითხვაზე, რომელი ეროვნული საკითხებია თქვენთვის და თქვენი ოჯახებისთვის, ყველაზე მნიშვნელოვანი პროცენტები ასე გადანაწილდა. სამუშაო ადგილები 44%, ფასების ზრდა და ინფლაცია 39%, სიღარიბე 27%, ხელფასები 25%, ტერიტორიული მთლიანობა 24%, ხელმისაწვდომი სამედიცინო მომსახურება 22%, განათლება 21%. ანალოგიურ კითხვაზე ქვეყნის მასშტაბით გამოკითხული მოსახლეობის შედეგები კი ასეთია. სამუშაო ადგილები კვლავ პირველ ადგილს იკავებს 54%, ფასების ზრდა და ინფლაცია 35%, სიღარიბე 30%, პენსიები 25%, ხელმისაწვდომი სამედიცინო მომსახურება 23% და ტერიტორიული მთლიანობა 23%. ეროვნულ თემატიკაზე დასმულ შეკითხვაში ტერიტორიული მთლიანობის საკითხმა მე-6 ადგილები დაიკავა. იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში უმუშევრობა, ინფლაცია და სიღარიბე მზარდია, მოსახლეობისთვის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხი უკანა პლანზე ინაცვლებს. NDI-ის კვლევის ახალი შედეგები საპარლამენტო უმრავლესობაში არ გახვირებიათ. საკანონმდებლო ორგანოს წევრები ამბობენ, მეტი მუშაობა მართებთ, რათა ოკუპირებული ტერიტორიების საკითხი კიდევ უფრო აქტუალური გახდეს. დეპუტატები აღნიშნავენ, რომ უმუშევრობა მთავრობის მთავარი გამოწვევაა. ამ მიმართულებით კი მათი სტრატეგია გარკვეულ კორექტირებას საჭიროებს. მთავარი გამოწვევაც არის აღიარებული სწორედ უმუშევრობის იმ სეგმენტთან მისვლა, რომელიც ამ პროცენტს ზდის, რომელიც იქ არის დასახელებული. ჩვენ ძალიან სერიოზული გამოწვევა გვაქვს ეგრეთ წოდებული თვითდასახმებული სეგმენტი. გამოწვევა ჩვენთვის გასაგებია და ვფიქრობ, რომ კორექცირება, გარკვეულ კორექტირებას სახელმწიფოს მიდგომა საჭიროებს სწორედ იმ სეგმენტის მიმართ, რომელსაც თვითდასახმებულები ქვია, და სწორედ ამა გამოიწვია ის მაჩვენებელ კვლევებში. ხელისუფლება პარლამენტთან ერთად ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ეკონომიკა ჩვენ ქვეყანაში გაძლიერდეს. რა თქმა უნდა, სამუშაო ადგილები არის ჩვენი პრიორიტეტი. ნახოთ პრემიერ-მინისტრის გამოსვლა, რომელმაც თქვა, რომ 2018 წელს საქართველოს მთავრობა განსაკუთრებული ინტენსივობით იმუშავებს ამ მიმართულებებით, რაც არის ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების პრობლემების მოგვარება და გადადგმული, წინ გადადგმული ნაბიჯები ჩვენ დასაბრუნებლად, ამ ჩვენი ხალხის დასაბრუნებლად, ამ ტერიტორიების დასაბრუნებლად, ჩვენ გამოვიყენებთ ყველა ფორმატს, საერთაშორისო მხარდაჭერას, ასევე შიდა ფორმატებს. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევის შედეგები უცხო არც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარისთვის ყოფილა. გია გვაზავას აზრით, მოსახლეობა შეგუებულია იმ ფაქტს, რომ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხი დროში გაწერილი პროცესია. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე საქართველოს მთავრობისგან ითხოვს, რომ ხელისუფლებამ უახლესი ისტორიის პროპაგანდას ახალგაზრდებში მეტი დრო დაუთმოს. ხალხი გრძნობს ამას, რომ პრობლემა უცებ არ წყდება. ამიტომ დღეს ის სოციალური პრობლემა, რომელიც არის, უფრო წინ არის, მაგრამ დამერწმუნეთ, ხვალ რომ დადგეს საკითხი, რომ აი გადაწყვეტა არ გადაწყვეტა, დაბრუნება არ დაბრუნების, ქართველი ადამიანი დაივიწყებს იმ თავის სამუშაო ადგილებზე ლაპარაკს, თავის როგორც იტყვიან სტომაგზე ფიქრს და ნამდვილად გააკეთებს იმ არჩევანს, რომელიც ერს ეკადრება, მაგრამ სულ უნდა თუთუხებდეს ეს საკითხი. პატრიოტთა ალიანსის მთავარ პრიორიტეტს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა წარმოადგენს. NDI-ის კვლევებს არენდობიან ოპოზიციაში, თუმცა ადამ აშანიას კვლევის შედეგები არ გახვირებია. დეპუტატი ამბობს, რომ უმუშევარი და მშიერი ადამიანისთვის ოკუპირებული რეგიონების თემა პრიორიტეტი ვერ იქნება. პარლამენტარის აზრით, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხი ხელისუფლებისთვის ნომერ პირველ ამოცანას უნდა წარმოადგენდეს. ადამ აშანია ამ მიმართულებით გააქტიურებას დენილებსაც ურჩევს. მემარცხენე ალიანსი კი კვლევის ასეთ მაჩვენებელს არასწორ სახელმწიფო პოლიტიკას უკავშირებს. კახაძაგანი აღნიშნავს, რომ რადგან მოსახლეობის დასაქმება სრულად მთავრობის მოსაგვარებელია, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისგან განსხვავებით, მოქალაქეები ხელისუფლებას პრობლემის გადაჭრისკენ ამიტომაც მოუწოდებენ. პირველი წელი არ არის, ბევრი წელი აქვს ასე მიმდინარეობს, მაგრამ ფიქრობთ, რომ ამას აქვს ფსიქოლოგიური ახსნაც, ვინაიდან საზოგადოება თვლის, რომ ტერიტორიული მთლიანობის მოგვარების, აი ამ პრობლემის მოგვარება დაუძლეველი პრობლემაა დღესდღეობით და ამიტომ არ მიიჩნევს აი ამ აქტუალურ თემად. ხოლო დასაქმების პრობლემების მოგვარება და ეკონომიკური საკითხების მოგვარება პრობლემის მოგვარება მათთვის ხელმისაწვდომია, ანუ ხელისუფლებას და სახელმწიფოს ძალუც ამ პრობლემის მოგვარება. სრულად სახელმწიფო აპარატი უნდა იყოს მიმართული აი ამ უზენაესი მიზნის მისაღწევად, ქვეყნის გამთლიანება, რასაც ქვია. ეს ასე არ არის. ამიტომ არ არის ძალიან გასაკვირი, რომ ამ მიმართულებით არ არის ფიქრი და მობილიზაცია თავად საზოგადოების. თავად ადამიანები, მიუხედავად იმისა, თუ რა მდგომარეობაში არიან, ყოველთვის უნდა მიუძღვნან იმ თავის მშობლიურ კუთხეს რაღაცა დრო და რაღაცა აქტივობა. ამის გარეშე არაფერი არ იქნება.
გაითვალისწინებს თუ არა მთავრობა მოსახლეობის განწყობებს და მოხდება თუ არა სახელმწიფო პოლიტიკის გადახედვა. პრობლემის გადაჭრამდე კი საქართველოს მოქალაქეები ეროვნული მნიშვნელობის საკითხებში ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე პრიორიტეტულად სიღარიბეს, სამუშაო ადგილებსა და ხელფასს დაასახელებენ.